Მოდი ხა ჩვენ პოზიტივის დაუბრუნდეთ, გირჩი გვიტებს ის შეშლილი გირჩი. ცუდი გირჩი. გავუშვით თუ შეიძლება ფოტო რა. გააქვთ ფოტო ეს. ესე იგი, უკრაინის ძალებმა განახორციელეს შეტევა და თითქოს ჩვენ გლოვობთ რუსებს რა. ეს არტიკული ორი კვირის წინ გამარტა უბრალოდ ჩვენიანებისთვის გამარტა ორი კვირის წინ ასეთივე შეტევა განახორციელეს უკრაინელებმა და ეხლაც ახორციელებენ ხერსონის მიმართულებით და მაშინ ვიღაცას კამათის დროს მე არ მიყვარს ოდესაც წინასწარ აი ესეთი გამარჯვების ილუზია იქნება იმ მიმართულებით სადაც ეს იქნება და დავწერე რომ ამ რომელი ასე ვთქვათ დასახლებული პუნქტი აიღეს ხერსონში თქო და შემდეგ ეს ჩემი სიტყვები როგორც შევიათ ხოლმე მანიპულატიურად ამოიღეს და ნუ გაარჩეგეს ამ გიჩი რო აი როგორ უტყდებაო ხო როგორ უტყდებაო და მაგრამ ეს არაზრდებს რა თქმა უნდა უფლებას ვირიშვილებს რაღაცაცები დააწერონ ჩვენს საკუთრებას და ჩვენს ლოგოს მე მაქვს ერთ-ერთი კითხვა ამ გარემოებასთან დაკავშირებით ანუ ფურბიზატორ ტრაკითაჭი რა პირადად იმას აი პატარა არა არა მე უკვე მართლა მგონია ყველაფერს ტრაკითაკითებს რა ანუ ტრაკით მეტყველება ხო და ის ყველაფერია და ის განდონა ბავშვი დაყვება ის ვარჯიშობს ჯერ ის ძალიან მაგარი კაცი რომელი ვარჯიში აუ მაგანი ისეთი ვიცე-პრემიერი რო უნდოდა ისეთი რამე მანდ მიგდო რო ჩვენო ვერ ვკერავთ მიგლოედი უნდა დაუკრათ არა არა ჩვენ რო ყავართ რუსეთს დაპყრობილი მაგითო უცეკავთ ლესგინკასო თორე აბა უყავდეთ ბრიტანს დაპყრობილი პინკ ფლოიდს დაუკრავთ პინკ ფლოიდს რო ანძღავენ პროსტა ყველაზე მაგარი რა არის ვოტერსი ხო ის გამოდის ლეკური გონია რუსული ცეკვა ანუ ჩვეულები არა არა ლეკური ცეკვა ლეკური არ კლასიკური ქართული ცეკვა რა რა ის ჩვეულებრივი კოლონია აი კოლონიალიზმის როგორი ცუდი გამოხატულება ეს ათანუ ვიცია აი ხო მაგას ვამ ანუ ევროპაშიც კი შეიძლება ჩახ პროსტა არ მოусმინოთ ესეთი ო და პინკ ფლოიდში ძასთა იმიტომ რომ პინკ ფლოიდსაც ეგსაც დავი აგინებს იმიტომ რომ როჯერ ვოტერსი გამოდის და პრორუსულ განწყობილი არა ამას სემიოტიკურად არეულია ყველაფერი ეგ ნიშნები შეგონა ის ვინ არის როჯერ ვოტერსი არა ნიშნები აქ ბორღვეული ვაფშე კაოსშია ზღვაში არის რა პროსტა ხო რა ვიცი რა რა უნდა ვთქვა ეხლა დაჭერით ამაზე არ დაიჭერს არავინ სადაგლუბებს როაკეთებ მაგრამ აი ეს სასაცილოა უბრალოდ რა აქ მოვიდნენ აქ განმარტონ მანიფესტაცია ორი კაცი ხო არის სამი ჩვენთან გამარჯვა მე ძალიან მიყვარდა კურდულად რო ეპარები ჩვენ ლოგოს იქ ქუჩაში დგას ის მე მართლა მაინტერესებს იმიტომ რომ ბავშვობაში ძალიან მიყვარდა ფილმი ეის ვენტურა და იქ რო ჯიმ კერი ტრაკით რო ლაპარაკობს ძალიან მევასებოდა ეგ სცენა ეგ ანუ ეგ ადამიანი რო საქართველოში გაიჩიტა ვინც რეალურ ცხოვრებაში ამას აკეთებს მე დიდი სიამოვნებით მოусმენ რატო არა ტრაკით აი პოლიტიკური ნიშა იქნებოდა არანაირი ნიშა არ იქნებოდა ჯოამდენი გუბაზზე ვილაპარაკეთ